დღევანდელობაში მთავარი თქვენი როლი არის დედობა, რასაც ვაკვირდები რა და რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, როგორი მომავალი გინდა თქვენი შვილებისთვის? რა გავაკეთოთ დღეს, რა საით წავიდეთ, როგორ მოიქცეთ? ესე მარტივად მისვა მომკითხავს. ხო, კი, აი ესე მარტივად და მარტივე პასუხს ველოდები. Ну, ეხა ჩემი უფროსი ბიჭი გირჩის ამომრჩეველია, მე თვითონ გირჩი ზურაჯაფარიძის, ანუ ეხა სამწუხაროდ ესე გაიყო. მე თვითონ კარგახანია უკვე ხუთიან სხვაზა. მე ვერ გეტყვით, რომ ეხა რაღაცა ჩემი ხედვა მომავალი ქვეყნის რაღაცა პარტიულ პროგრამებზე არის დაფუძნებული, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ამ ეტაპისთვის ჭაობიდან ამოს ფლაც უკვე გამოსავალია, იმიტომ რომ ძალიან ღრმად ვართ. მე არა ვარ იმაში დარწმუნებული, რომ ეხლა რო ახალი ხელისუფლება იქნება, ის მოახერხებს აი უცებ ძალიან მოკლე დროში რაღაცა შედეგიანი სურათის დადებას, იმიტომ რომ შეუძლებელია, ძალიან მტკივნეული პროცესები იქნება. აი ზუსტად ისეთივე მტკივნეული, შეიძლება ბევრად მეტად, რაც ჰქონდა თქვათ რეფორმატორ ნაციონალურ მოძრაობას დასაწყისში. ანუ საზოგადოებისთვის, აი მე ყველაზე ძალიან მიშა, რაც მაშფოთებს და არ მომწონს და უიმედოდ ვარ თქო ვერ გეტყვი, მაგრამ ძალიან არ მომწონს მოკლედ, არის ის, რომ ყველაზე მეტად ფესვი აი ამ საზოგადოებაში გაიდგა სწორედ ივანიშვილის ხელისუფლებამ. არა თვითონ ივანიშვილმა თავისი, არამედ მარტო ამ ფორმამ, ამ მოდელმა არის აი იმ ქართული ცნობიერების აი ორგანული ნაწილი, რასაც უნდა მოვშორდეთ. ქართულს კი არ უნდა მოვშორდეთ, უბრალოდ აი იმ ნაწილს უნდა მოვშორდეთ. ცოტა ფარისებურ ნაწილს გულისხმობთ, როგორც მე. ცოტა კი არა, ეგ საერთოდ სიყალბეზე აგებული ქართული საზოგადოები თავისი ისტორიის მანძილზე ძირითადად სიყალბეზე იყო. ხო, რაც გვახსოვს ალბათ, რა საბჭოთა წარსულიდან, იმიტომ რომ ეხლა იქ თუ საკუთარ თავს არ მოიტყუებდით, დაქვრეტდნენ ძალიან მარტივად, კონდა დავალებული. ისევე როგორც ეხა ისევ სარწმუნოებაზე რა ხომ ლაპარაკობთ, ეხა რაღაც ნაწილისთვის დისიდენტობის პერიოდში მორწმუნეობა ითვლებოდა პროტესტად და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სისტემის წინააღმდეგ სვლად ითვლებოდა. შემდეგ უკვე პირიქით აბსოლუტური ისტებლიშმენტი რაღაცა შემდეგ ეხა ძალიან ძნელი გასარჩევია, ვინ არის ყალბი, ვინ არის თქვათ იქ რეალურად მორწმუნე, საერთოდ რომ ვინ საით მიდის ეხა ეკლესიაში, ვინ სასწოებას ეძებს ეკლესიაში და ვინ მე საერთოდ თვლი, რომ ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა არ არის ხელისუფლებები. ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა არის ის, რასაც ძალიან დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე უცვლელად, მცირე გადახრა გადმოხრებით. ეს არის დღევანდელი ეკლესია. ეკლესია კი არა, საპატრიარქო. მოდი ესე ვთქვა. ეკლესიის მენეჯერთა ეს ამას არაფერი კავშირი არ აქვს ღმერთთან და ამიტომაც არის სერჩება. ღმერთი და ქრისტეთი, ის ამდენი ათასი, ამდენი ათასი ფაილი, ხო? ეს არის პრობლემა და აი თუ ეს არ იქნება, წყლის ნაყვა ამის გარეშე ჩემი აზრით ყველაფერი კარგად რო დაუკვირდეთ, წყლის ნაყვა არავინ არ ებძვის, არც ერთი ხელისუფლება არ ებძვის საპატრიარქოს. საპატრიარქო იბრძვის თავისი ძალაუფლების, რომ პარალელური ძალაუფლების რაღაცა ისე და თითქმის ყველა პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე გავლენა აქვს. თითქმის ყველა კი არა, უბრალოდ მის გარეშე არ მიიღება. და აი ხა პანდემიაზე რო ვლაპარაკობდით და კოვიდზე, აი ხო თითქოს ებრძვიან, ხო ეს ოცნება ებრძვის თითქოს, ხო ეკლესიას და სარწმუნოებას რაღაც, ხო აი არც ერთხელ
არც ერთხელ არ გარდა დასაწყისი ეტაპისა არ დასმულა იმაზე საკითხი, რომ აი როდესაც აი ეს მრავლობითი შეკრებებია ყველგან ძალიან ბევრ ადგილას, სად შეიძლება ყოფილიყო ერთ-ერთი ყველაზე ისეთი სერიოზული კერა? რატომ? იმიტომ რომ ეს არ უნდა და ისევ და ისევ. ამიტომ მე მაინც მგონია, რომ მიზეზე უნდა ვეძებო თამაში და ის, რომ ეხა ჩვენ ეს ფაილები ასე ვთქვათ, გაგვაცნეს, არავის არ ეგონოს, რომ ეს იმაზე ნაკლებია, ვიდრე პოლიტიკოსებთან და ბიზნესმენ. რა თქმა უნდა, ეხა მე არ გულისხმობ იმ რაღაცა არაფრის მთქმელ ფრაზებს და რაღაცა მართლა მანიაკს რომ მოუნდება. მაგრამ აი თუნდაც ის აი რაც ჩემამდე თქვა, თუ ითქვა, რომ ადამიანი მგდელი თუ მეუფე რა მნიშვნელობა აქვს, გამოდის მე რა მისმინონო და მარტო ტუალეტში რო შედის იმაზე დარდობს, რომ ის არ გადაუღონ და ამ დროს მას ყავს მრევლი და მასთან ახსარებაზე მიდის ხალხი. ღმერთი არ გაახსენდას, თავი დაარნებე. ნუ ის კაი ღმერთი შორს არის მის. მრევლიც არ გაახსენდა. ადამიანი რომელიც მოდის შენთან, შენთან ერთად ხო ისიც, ისიც შანტაჟის ობიექტი ხდება, ხო? კი. ხო და ხა ასე იმდენი რამეა აქ, ხა ამაზე ლაპარაკი რო დავიწყო, მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ ზიანი საქართველოს მინდა ჩემი შვილების თვითონ, მაგრამ მაინც მგონია, რომ მაინც აქედან არის. დიდი მადლობა. აბსოლუტურად გასაგებია თქვენი მოსაზრება ჩემთვის და საერთოდ. რაც არის აი ეკლესიის და სახელმწიფოს ურთიერთობის, ეს გაირო ამ ხოლმე პოლიტიკური ნების შედეგად. პოლიტიკური ნების გარეშე ეს წრე ვერ დაიღო. ხედავ ამნებას. საზოგადოების გახო არ უნდა მოდიოდეს დაკვეთა ამების არსებობაში საბოლოოში, ეს არის თავარი. ეს მაქაც წრე იყრება ბოდიში, ხო, მაქაც წრე იყრება, იმიტომ რომ პარტია სჭირდება ხმები, ხო, საზოგადოებისგან, ამიტომ თუ ის დაელოდება საზოგადოებიდან დაკვეთას, ეს შეიძლება მოხდეს 3 საუკუნის მერე. ანუ აი რაღაც ძალიან აი ესე წვეთ. ხო, საბოლოო ჯამში რა ვიცი, ეს არის ვისა და შეცდომის მეთოდი, მეტი არ არის. ერთი გირჩი არის ვიცხია და გირჩი ზურაჯაფარიძე, რომელიც ამას ღიად ლაპარაკობს, სხვა არის ვინმე? პოლიტიკურებს ამითი. ხო. ანუ რაღაცას მოიგებს რაღაცას რეალურად. ეგრე მარტივადაც აღარ არის, ჩვენ ბოლო კვლევაში ედისონის რაც ქონდა 45%, ესეთი რამე არ დაფიქსირებულა, 45% გამოკითხულების, ანუ ჩვენ მოსახლეობის ამბობდა, რომ 5 ივლისს ეკლესიის ქცევას არ ეთანხმებოდა. აი ამ რაოდენობით, ამ რაოდენობით კრიტიკული მაყურებელი ჩვენს ეკლესიას არც ერთ წინაკვლევაში, არც ერთ საკითხზე არასოდეს არ ყოლია, ასე რომ ახაც რაღაც პროცესები მიმდინარეობს. კი, მიმდინარეობს, მაგრამ პრაგმატული მოსაზრებით, ეხა ყველასთვის გასაგებია, რომ პარტია, რომელიც ამას ხმამაღლა ამბობს, ეხა მე რომ კენჩს ვიყრიდე, აი შეიძლება ეგ უკვე იცვლება რა, იმიტომ რომ რაღაცა ყოველთვის ხდება პირველად. ჩვენ უნდა დაგვეხმაროთ არასამთავრობოები. იმიტომ რომ ამ სკანდალების შემდეგ ეხლა მართლა რთული ვითარება, იმიტომ რომ ნუ ადამიანებმა ვის უნდა მოусმინონ საბოლოო ჯამში? ეხა ხელისუფლების ინტერესი რა არის, რომ ეკლესია უჭერდეს ხას, ხო, მამაობები, მეუფეები ხადაგებდნენ ხელისუფლების სასარგებლოდ და ამბობდნენ სიტყვებს, რომ მიეცით ხმა ამათ. მაგრამ მეორეს მხრივ ეს მეუფეები, ეს ეკლესია ამათ უნდა დაუჯეროთ? ამათ უნდა დაუჯეროთ, რომლებზეც ახლა ნუ უამრავი წოდვა დანაშაული და საშინელება არის მარტო აი აქედან. რაზეც ეჭვი ქონდა, ეხლა ყოველთვის ზოგიერთ ძალიან ეჭვიან ადამიან შეიძლება, მაგრამ ნუ ეხლა უკვე ეს დადასტურებული ფაქტებია თითქმის. დიახ, ბატონო გოჩა და მე ეკლესიაში რას გულისხმობთ? ისმოთ ეკლესიის გაწმენდას. იმიტომ რომ ხელისუფლებას უამრავი ბერკეტი აქვს, რომ ეკლესიაზე ზეგავლენა უნდა მოახდინოს, ხო? ეხლა ამდენი მაკომპრომიტირებელი ფაქტების შემდეგ, თქვათ, აქ არის ნარკოტიკები, აქ არის ფულის გათეთრება, აქ არის ფინანსური მაქინაციები, აქ არის პედოფილია, აქ არის უამრავი რამ. ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოება უნდა მიეჩვიოს იმას, რომ ეპისკოპოსის დაჭერაც შეიძლება რეალობა გახდეს. კი ბატონო. მღვდლის დაჭერაც შეიძლება რეალობა გახდეს. აი ეს ავტომატი რო გადაატარა, საინტერესო სახელი აქვს იმ მონასტერს, რა ქვია, კეთილგონიერი ავაზაკის სახელობის, კეთილგონიერი ავაზაკის სახელობის მონასტერი წინამძღვარმა თუ რაღაცა თავის გვერდზე მონასტრის წინამძღვარს თუ მღვდელს გადაატარა ავტომატი დაჭრად რა. არის დაჭერილი ეს კაცი?
რამდენადაც ვიცი არა. არა ხო? არა, მე მგონი დაჭერილია. დაჭერილია? ხო, ეს ამბავი გავარკვიოთ, მე იქნებ პროდიუსერმა ყურში მითხრას ამასობაში. არა, მაგრამ რამდენიმე შემთხვევაა, რომ თქვა, აი მანქანით ეპისკოპოს შემთხვევა, რომ ადამიანი მოკლა, მაგრამ არ დაუჭერიეთ. ხო. ეს არ არის ერთი შემთხვევა. აი ეს დაუჭერობა.